კოალიცია ქართული ოცნების თბილისის საკრებულოს დეპუტატების კანდიდატების პროპორციული სია უკვე ცნობილია. სიის პირველი ნომერი ირაკლი ფავლენიშვილია. ხუთეულში მოხვდნენ ნინო, გოგუაძე, გიორგი, ალიბეგაშვილი, გიორგი, ტყემალაძე და ნუგზარ, მაღურაძე. ათეულში არიან საკრებულოს მოქმედი წევრები გულიკო ზუმბაძე და გიორგი მუსხელიშვილი. როგორც ცნობილი იყო, სიაში ვერ მოხვდნენ საკრებულოს ის წევრები, რომლებმაც ნაციონალური მოძრაობა და სხვა პარტიები ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დატოვეს და კოალიცია შეუერთდნენ. ყველა წარმოდგენილი პიროვნება არის ღირსეული, პატიოსანი, თავიანთ საქმეში წარმატებული ადამიანები და მე მინდა მათ წარმატება უსურვო მომავალ საკრებულოში. ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები იქნება გასაკეთებული ჩვენი დედაქალაქისთვის და მე დარწმუნებული ვარ, ქალაქის მომავალ მერთან, ბატონ დავით ნარმანიასთან ერთად, ისინი ღირსეულად ემსახურებიან ჩვენ დედაქალაქს. ადამიანების შერჩევი ძირითადი პრინციპი ეს არის: მათი პროფესიონალიზმი, მათ მიერ გაწეული საქმიანობა. ძალიან ბევრი იბრძოლეს 2011 წელსაც, 2012 წელსაც, 2013 წლის განმავლობაშიც. მე ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შემადგენლობა ის შემადგენლობაა, რომელიც კიდევ უფრო მეტად გვაძლიერებს და ჩვენთან ერთად შეძლებს იმას, რომ განვავითაროთ ჩვენი დედაქალაქი. თბილისელებს უნდა მიჩნიონ, რომ თბილისელებისთვის ბევრი რამე გაკეთდებოდა. თბილისი მაგალითია მთელი საქართველოსთვის და თუ ყველაფერი კარგად იქნება, ეჭვი არ მეპარება, რომ ეს ყველაფერი კარგად იქნება, ეს გავრცელდება მთელ საქართველოს.